სანამ ვიდეოს დაუწყიდეთ, მინდა შემოგთავაზოთ Unreal Clash Royale-ი გთხოვთ, გადახვიდეთ, გამოიწეროთ მისი არხი, იღებს საინტერესო ვიდეოებს. ლინკი იქნება აღწერაში. მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate. დღეს მინდა შემოგთავაზოთ Clash Royale. ნუ დღეს გვაქვს გასახსნელი ჩესტები და სანამ გავხსნით ჩესტებს, მინდა გითხრათ, რომ ეს რეკლამა იყო ფასიანი. მინდა გავაკეთო ფასიანი რეკლამები, სადაც მე გარკვეულ თანხას შევაგროვებ და მინდა შევიძინო ვებკამერა და გავაუნჯობესო ვებკამერა. ნუ ასევე გვაქვს ჩვენი გასახსნელი Magical Chest-ი და გთხოვთ, თავიყვანოთ ეს ვიდეო 200 ლაიქზე მაინც და დააკლიკეთ რეკლამას. მოდით ჯერ გავხსნათ Silver Chest-ები, უცმათ არც ვილაპარაკებ ამაზე. ხო, ავიყვანოთ 200 ლაიქზე, იმიტომ რომ აძლევთ სტიმულს ამით, რომ გადავიღო შემდეგი ვიდეოები. ასევე მინდა გადავიღო შემდეგში ამის შემდეგ ლეგენდარი დეკით შეტევა, იმიტომ რომ დამიწერეს კომენტარი, რომ გადამეღო და ავიდა 54 ლაიქზე, რაც ძალიან ბევრია, ესე იგი ბევრს გდომებიათ ლეგენდარი ჩესტი შეტევა. Ну, ეხა გავხსნათ free chest-ი, მოდით ნახოთ რა მოგვივა. იქნება ამოვიდეს epic card-ი, რაც მშვენიერი იქნება, მაგრამ ნახოთ არა, არა მოა epic card-ი, რა თქმა უნდა, რასაკვირველია. ну, მოდით ეხა გავხსნათ crown chest-ი, ნახოთ თუ ამოა რაიმე kai chest-ი. gold-ი 634, gem-ი 3, canon-ი 10, კარგია, hog rider-ი 8, elite barbarian-ი 63, witch-ი 1. ну, კაია, მშვენიერია, ძალიან ცუდი ჩესტი არ ყოფილა, ასე რომ ვთქვათ, გადმოვიდეთ და clan chest-ი გავხსნათ, სადაც ორი epic-ის საშუალება. ნახოთ რა მოგვია. იქნება მოვიდეს legendary 1620 gold-ი. Valkyrie 2, ძალიან კარგი, მშვენიერია. Battle Ram-ი 5 იყოს. Inferno Tower-ი 7, ხმარობთ, კაია. Heroes-ი 60. შეგვიძლია გადავიყვანოთ შემდეგ level-ზე. Bomb Tower-ი 13. და არამოა, არამოა, რა თქმა უნდა, ლეგენდარი არ მოვიდა. სამწუხაროდ იქნებ აქ მაინც აგვიმართლოს და ნახოთ ლეგენდარი გვინდა 624 gold-ი. შემდეგი minion horde 45, elite barbarian-ი 50, კარგია იყოს. fireball-ი 10, ძალიან კარგი. executioner-ი 1, epic-ი belon-ი, balon-ი 1. არა მოვიდა. აი ეს golem-ი 14 და tornado 2. ძალიან ცუდი chest-ის opening-ი იყო, მაგრამ არა უშავს შემდეგში უფრო, მაგარ ჩესტებს გავხსნით, ასე რომ მოდით გავაკეთოთ ერთი შეტევა. გავაკეთოთ ერთი შეტევა და შეუტიოთ და ნახოთ როგორია ჩემი დეკი და თუ გინდათ გამოიყენეთ ეს ჩემი დეკი, ჩასვით თქვენს დეკში, გააკეთეთ ჩემნაირი დეკი და იმედია მოგეწონებათ. ელიტ ვარიანტები არიან ძალიან უძლიერესი კარდები, მოდით ზაპი მოამზადოთ და დავსვათ. მოდით დავაცხოთ ელიტ ვარიანტებს, რა სიზავენ. ну азриц агар აქვს ზაპის დასმას 1775-ზე დაუტოვეთ, რაც მშვენიერია ერთი შეტევისთვის. დამერწმუნებით, მოდით აქ ვოლკირიე დაუსვათ, იმიტომ რომ გამოუშვა აქ გობლინები, აქ ზაპი იყო საჭირო, ძალიან კარგი, და აქ დარჩა პრინცი. მოდით დაუსვათ აქ ვიზარდი, რომელიც ელიტ კი არა, ელექტრო ვიზარდი, მოდიშით და ნახოთ. არა, სამწუხაროდ გამოუშვა ეს ჩვენი არმია სკელეტონების, რომლებიც საკმაოდ მაგრები არიან. რატომღაც მე არ ხმარობ, იმიტომ რომ ჩემდექში ვერ ჩავსვი. ჩვენიერია ერთხელაც დაკრა ვოლკირიემ, ძალიან კარგი. 1315-ზე ჩამოვიყვანეთ და ჩვენ თოუერს აქვს დარჩენილი 1811. აქ hog rider-ი და შარში ვართ high spirit-ი და მოდით დავსვათ ვოლკირიე, სხვა გზა არ იყო და სამწუხაროდ კიდე მოახერხა დარტყმა. ცუდია, 1233-ზე ჩამოგიყვანა, მაგრამ ვეცადოთ რომ მოუგოთ, რა თქმა უნდა, უნდა მოუგოთ. და ძალიან კარგად ითამაშა ამ შემთხვევაში Inferno Tower-ი, აქ დაუსვათ მოკლას მაინც Mega Minion-ი, ძალიან კარგად ითამაშა და აქ იმედია არ აიღებს ბოლომდე Inferno Towers. ну თითქმის აიღო, აღარაფერი აღარც დარჩა, მაგრამ არაუშავს, ძალიან კარგი, ძალიან ცუდი უბრალოდ. აქ Electro Wizard-ი იყო საჭირო, იმედია შეაჩერებს და ჯერჯერობით ძალიან ცუდად მივდივართ, იმედია რაიმეს მოვიმოქმედებთ. ну აქ მოდით ზაპი გავამზადოთ მაინც, რომ გამოუშვათ, ასეც არის გამოუშვა, მაგრამ ვერ მოასწრებთ, რა თქმა უნდა. ну აქ გავუშვათ ისევ და ისევ ელიტ ბარბარიანები დაუსვათ წინ, მაგრამ სამწუხაროდ მოდით დავაცადოთ, აიღებენ, აზრიც აღარ აქვს და იქნება ავიღოთ ჩვენი თოუერი და ნახოთ წესით უნდა ავიღოთ, მივიდნენ, მშვენიერია, ძალიან კარგი, ავიღეთ, ავიღეთ, კარგად მოიქეცით, რომ დავაცადეთ და გავატარეთ hog rider-ი, იმიტომ რომ აზრი აღარ ქონდა, აგვიღებდა ჩვენს towers და ავიღეთ უეცრად მისი towers-ი, ძალიან კარგად. ну აქ ვოლკირიე და უსვათ და უკანა მივადევნოთ, რა თქმა უნდა, შემდეგ სხვა სხვა კარდები, ეს იქნება electro wizard-ი,
და წინ მოდის პრინცი თუ პრინცესა, მოდიშით, პრინცესა მოდის. მოდით აქ ფაიერბოლი ვესროლოთ, იმიტომ რომ მოკლას პრინცესაც და დააკლოს ასევე ინფერნო თოუერს. აქ გაუშვით ასევე ეს ბარბარიანები და ნახოთ იმედია ავიღებთ. კარგი შანსი გვაქვს, დიდი შანსი გვაქვს. მაგრამ ვერ მოახერხეთ, ვერა. სამწუხაროდ ბევრი ვერაფერი ვერ მოახერხეთ. Ну აქ ელექტროიზარდმა უნდა იმოქმედოს, მაგრამ მეგა მინიონი დაგვისვა. Ну, რამდენს ლაპარაკობ? ძალიან ვერ ლაპარაკობ, მაგრამ ისე არც გამოა, იმიტომ რომ აზრი არ ექნება, ასე არ შემიძლია უბრალოდ დავჯდე და უყურო, იმედია არ გიშლით ნერვებს, არ ვიცი. Ну, 8 წამიდა დაიწყება ექსტრა ტაიმი და აქ მოდით აქ აისპირით მივადევნოთ და იმედია ავიღებთ. ზაპი აქ საჭირო და ასევე რეინჯს ფელი და ნახოთ. ნახოთ რას ვიზავთ. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. მაინც მოახერხა, მაინც ვერ ავიღეთ ბოლომდე, მაგრამ რა თქმა უნდა გვაქვს დიდი შანსი რომ ავიღოთ იგი ორ ვარსკვლავზე თუ რაც არის ორ ქნოუ ქროუნზე, რაც არის, არა აქ ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. გამოუშვა ასევე გობლინები, მაგრამ წესით უნდა გაუმკლავდეთ, ასეც არის. ზაპია აქ საჭირო და აქ გვაქვს უკვე შანსი ელით ბარბარიანები მივადევნოთ. Ну, აქ ოლკირია განადგურებს არმიას სკელეტონების და ნახოთ რას ვიზავთ. აქ რეინჯი კი არა, რა მოგვივიდა რეინჯია საჭირო, უცმათი იმედია დაკრავს ერთი მაინც და ასეც არის. დაკრა მეორეჯერ. ძალიან კარგი, შენიერი ავიღეთ. All Crowns-ზე ძალიან კარგი შეტევა გამოვიდა, იმედია მოგეწონებათ. დალაიქეთ და აკომენტარეთ თუ ეს ვიდეო ავა მალე უფრო ბევრ ლაიქსზე. რა თქმა უნდა დაიდება შემდეგი ვიდეო უფრო მალე, ალბათ თქვენიცით და მომავალ შეხვედრამდე.